გამარჯობა ეს არის CSS და HTML-ის ვიდეო გაუკეთილი ნომერი 10. ამ ვიდეოში აგიხსნით როგორ შეგიძლიათ გადმოწეროთ ფონტები და ეს ფონტები გამოიყენოთ თქვენს დიზაინში. ჩვეულებრივი სტანდარტული ფონტების მაგიერ. პირველ რიგში შეგიძლიათ გადმოწეროთ ნებისმიერი ფონტი, რომელიც თქვენ გინდათ. ამ შემთხვევაში მე გადმოწერე ერთი ქართულენოვანი ფონტი, fonts.gdan, რომელიც მომეწონა, და ერთი უცხოურენოვანი. ორივეს განახებთ ამისთვის შეუქმნელი დოკუმენტი. გადავაბი CSS დოკუმენტთან. Და მომეწონა ორი ცალი სათაური ქართულად და ინგლისურად. ქართულს მეუთითე ID geo და ინგლისურს მეუთითე ID n. რადგან აქედან მოვნიშნოთ სათითაოდ და სხვადასხვა ფონტები მეუთითოთ. მაგრამ პირველ რიგში გვჭირდება რომ გადმოწერილი ფონტები ჩავყაროთ სადმე პაპკაში. გავაკეთე ამ ფოლდერში fonts პაპკა. სადაც ჩავყარე ეს ორივე ფონტი, ეს ინგლისური, ქართულიც და ინგლისურიც. იგივე ნაირად შეგიძლიათ გავაკეთოთ თქვენც. პირველ რიგში გვჭირდება CSS-ში დავაფიქსიროთ, რომ ვიყენებთ ლოკალურ ფონტს. ამისთვის დავწერთ ძალუკა font face ვერეთები. შემდეგ წერთ font family, რაც იქნება სახელი ფონტის. და ამას დავარქოთ geo font. ნიშნულობა როგორც ეს დავარქოთ. შემდეგ წერთ src, რაც CSS სიტყვის ფონტის ადგილმდებარეობას. შემდეგ ხსნით და ვხურავთ ამას. შორის წერთ URL და ფრჩხილი. ამ ფრჩხილებში წერთ უკვე ლოკაციას, სადაც გვაქვს ფონტები, მაგრამ რადგან CSS დოკუმენტი მდებარეობს თვითონ პაპკაში, ჯერ უნდა გამოვიდეთ მაგ პაპიდან უკან, ორი წერტილით ვაკეთებს მაგას, შემდეგ დახრილი ხაზი. ეხლა რადგან უკვე ვართ გამოსული ამ პაპკიდან, ანუ ვართ აი ამ პაპკაში, CSS დოკუმენტიდან უკან გამოვიდით და ვართ აქ, ეხლა უნდა შევიდეთ ფონტებში და ვირჩიოთ ეს ფონტები. ანუ წერტ fonts, რომ შევიდეს პაპკაში და შემდეგ წერტ სახელის ფონტის, სადაც გადმოწერილი გვაქვს. პირდაპირ დავაკოპირებ მე. დარწმუნდით, რომ წერტილის შემდეგ ეს დოკუმენტის ტიპიც ინიშნება, ან აწერთ CSS დოკუმენტში. და ეგ არის, სულ ეს იყო, ანუ ამით უკვე CSS-მა იცის, რომ ლოკალურ ფონტაზე მუშაობთ და ფონტიც მონიშნულია, რაც გვინდა რომ გამოვიტანოთ. ეხლა ამ ფონტად რომ გადავაკეთოთ ჩვენი ქართული ტექსტი, ნიშნავ ID-ით ამ სათაურს, ანუ hashtag geo, შემდეგ წერ font family და პირდაპირ ვაკოპირებ ამ სახელს და დავარქვით. ეხლა რომ დავრეფრეშო გვერდი, უკვე გადაკეთდება ფონტი იმ ფონტად, რაც უკვე მითითებული მაქვს, რაც გადმოწერილი გვაქვს. როგორც ხედავთ, ეგ მოხდა. ეხლა იგივე გავაკეთოთ ინგლისურ ფონტზე. ამ ყველაფერს დუპლიკატს გავუკეთებ. შეიძლება დავკოპიროთ. ამას უკვე დავწერ n. აქ ამას ქვია როგორც მახსოვს. ჩი. მაინც გადავამოწმოთ ხოლმე, აი მაგალითად ქვია ამას. და ვუმოთებ n. n font. და geos მაგერ ეს ID უნდა მოვნიშნოთ ახლა, რომ მეორე ხაზზე იმუშაოს, იმოქმედოს. შევინახავ ამ ყველაფერს და დავარეფრეშებ. გვერდს. როგორც ხედავთ, ეს ფონტი შეიცვალა. აი ასე ამ და ამგვარად შეგიძლიათ გადმოწერილი ფონტების გამოყენება თქვენს ვებ დიზაინერში. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმაროთ, გამოიწერეთ არხი და მოიწონოთ ვიდეო და კომენტარით კომენტარებში თქვენი აზრი, თუ რა ვიდეო გაკვეთილების ნახვა გინდათ მომავალში. მომავალში ხოდრამდე.